Арика, мерти рагац унда втква аусилеблат, глобусе унда цамоцеулиго лагодехи аусилеблат, радган 23 ივნისიდან лагодехში დაიწყება ბლუზ ფესტივალი და ძალიან ბევრი ტურისტი ელოდებიან კახეთში. დეიტრაფ არის საუკეთესო ბლუზის ქალ ვოკალისტად არის აღიარებული და სწორედ ის გახსნის ბლუზის ფესტივალს. Ფარი ჩამოდის ბლუზის მექადან, ჩიკაგოდან ესტუმრება საქართველოს და არაერთი ჯილდოს მფლობელია, ლეგენდარული ბლუზ არტისტის წოდება აქვს მიღებული 2015 წელს. ყველაზე პოპულარული და მოთხოვნადი ბლუზ არტისტის წოდებაც მოყვა უკვე 2016 წელს. 2017 წელს კომპანია Blues Village Gym ლაგოდეხში პირველი საერთაშორისო ბლუზ ფესტივალი ჩაატარა და მონაწილეობა მიიღო ძალიან ბევრმა ბლუზ სამყაროში პოპულარულმა და ლეგენდარულმა შემსრულებელმა. 2018 წლის გაზაფხულზე ფესტივალმა დროებით თბილისში გადმოინაცვლა და აუდიტორია 4 კონცერტით იყო განებივრებული. ეს ბლუზ ფესტივალის შესავალი იყო და ძირითადი ნაწილი 23 ივნისს დაიწყება და ეს იქნება ლაგოდეხში დეიტრაფარის კონცერტი. 18 აგვისტოს ჩათვლით გაგრძელდება ბლუზ ფესტივალი. კახეთში წლევანდელი ბლუზ ფესტივალი კიდევ უფრო მასშტაბური იქნება და იმედი ვიქონიოთ, რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი გაიცნობს კახეთს და გაიცნობს კახეთის ამ ულამაზეს ადგილს ლაგოდეხს. მოკლედ ფესტივალებით. ბლუზი ყველას უყვარს. ბლუზი სიცოცხლეა. მიხარია, რომ საქართველოში ტარდება ეს ფესტივალი და იმედია, ყველა ძალიან კარგ დროს გავატარებთ.